Ой, то есть ჩემი თემის უნდა ჩავჭრა ახლა თქვენი საინტერესო საუბარი. Მე ვიყავი წასული ორი დღის წინ დასავლეთ საქართველოში და სწორედ გავიცან იქ ადამიანები, რომლებიც უსმენენ საკუთარ თავს, საკუთარ სოფელს, უყვართ საკუთარი ისტორია და რა ვიცი, ზრუნავი თავის კულტურულ მემკვიდრეობაზე. Პირველი ბლოკი ის დავიწყეთ, ის რაღაცა გამოძახილი მინდა რომ იყოს ამაში, ეს არის აბედათის ციხე, რომელიც არის შუა საუკუნეების პატარა ციხე კოშკი, სადაც ერთი ბერი ცხოვრობს და რა ვიცი, მთელი სოფელი ცდილობს რომ იქაურობა შეუნარჩუნონ ის კულტურული ის აი მათი საყრდენები, სოფლის საყრდენები არის სწორედ ის ციხესიმაგრე და იქიდან იწყება მათი ისტორიაც და თანამედროვეობაც და მინდა რომ რა ვიცი, აი გაჩვენოთ ეს რეპორტაჟი. Çamovedi ახლა სამეგრელოში მარტვილში სოფელ აბედათში და აი აქ არის ერთ-ერთი უძველესი ციხე აბედათის ციხე. მისი უძველესი ფენები არის 2000 წელზე მეტი ხნის, ხოლო მე-6 საუკუნეში აი ამ კედლებს ახსოვთ ბერძენ სპარსელთა ომებიც კი. აი ჩევგან ხელმარჯვდივ არის ქუთაისი, მარცხნივ არის ნოქალაქევი და აქაურობა არის წარმოიდგენთ საგუშაგო ციხესიმაგრე და საგუშაგო დასახლება. მინდა ახლა შევიდე ამ ციხეში და ვიპოვო ჩვენი წარსულის კვალი. ესე იგი, ჩემს უკან არის ეკლესია, სავარაუდოდ მე-9 საუკუნეების ეკლესია უნდა იყოს ეს და აი ჩემს წინ არის როგორც ჩანს საცხოვრებელი სივრცე. ეს არის კლასიკური ფეოდალის ციხე კოშკი, ციხე სიმაგრე. სავალალო მდგომარეობაშია სამწუხარო დაქაურობა, მაგრამ მაინც იკითხება კონტურები რა და როგორ იყო. Ну ეხლა ქვევრებს ყველა ხედავთ, ქვევრების გარეშე არც ერთი ქართული ციხე სიმაგრე არ არსებობს. აი ნახეთ. აი როგორ იყო ოთახი გაყოფილი. პირდაპირ გვეუბნება, აი ასე. Ану არის ეს მარანი და მე შემოდიხარ უკვე აი დიდ სივრცეში. ეს არის სავარაუდოდ, რა ვიცი, სასადილო ოთახი. აქ იყო გადახურვა. თარდებოდა პირველი სართული და იწყებოდა უკვე მეორე სართული. და ძალიან კარგად იგითხება შესასვლელი აი ამ კოშკში. სამწუხაროდ სავარაუდო მდგომარეობაშია. მაგრამ წარმოიდგინეთ, რამდენი თავდასხმა ახსოვს ახლა და რამდენი ბრძოლა ახსოვს საქართველოს. წერა ყვებოდი ბერძენ სპარსელთა ომებზე და რა იყო ეს იყო ლაზიკის ომი, ცნობილი ლაზიკის ომი, როდესაც ბერძნები და სპარსელები იბრძოლენ აქ გავლენისათვის და ქართველები ვიყავით როგორც ყოველთვის დილემის ქვეშ, ვისი მხარეა დაგვეჭირა სპარსელების თუ ბერძნების. აი მაშინაც ქართველებმა ევროპა ავირჩიეთ და დასავლეთი და გამართლა კიდეც მაშინ ამ არჩევანმა და ეს დიდი ომიც დამთავრდა ბერძნების და ქართველების გამარჯვებით. გამოვედი საცხოვრებელი სივრციდან, როგორც მითხეს ადგილობრივებმა, ეს უკვე შემდეგ გვიან ფეოდალურ ხანაში დადიანების ყოფილა, აქაურობა სამყოფელი. ესეც არის დამხმარე ნაგებობები და აი აქაც არის ქვევრები ნაპოვნი და აღმოჩენილი. ეხლა აი ამ ეკლესიაზე მინდა კიდე გავამახვილო ყურადღება, როგორც ჩანს ძალიან კარგად გააკეთეს ამის რესტავრაცია და ზუსტად გვაძლევს იმის სახეს, როგორიც იყო ეს სავარაუდოდ კიდევ მე-9 საუკუნეებში. ეს შიდა ციხე, სადაც ვიყავით, არის ანუ ციტადელი, ყველაზე გამაგრებული ადგილი, თორე გარშემო იყო აქ ძალიან ბევრი ნაგებობები. და აი კიდე ერთი კოშკი, რამხელა კოშკი არის და თან არის წინწაწეული. თან ეს ეტყობა, რომ ადრეული შუა საუკუნეების ციხე კოშკი უნდა იყოს. დაბლა არის კიდე ნანგრევები და არის ერთი ძალიან საინტერესო გვირაბი და მინდა რომ აი ისიც ნახოთ თქვენთან ერთად. ტყეში არის რაღაცა დასახლება, წარმოიდგინეთ. სოფელი იყო სავარაუდოდ ამ კომპლექსის გარშემო გაშენებული და ეტყობა აშკარად ადამიანის ხელთ რო არის აშენებული, ხო? ნახე როგორი გვირაბია. მომეცეს. მინდა რომ ეხლა აბა, ამით არ ვიცი სადამდე შევალ, მაგრამ წამოდით. ცოტა ტალახია. მაგრამ რას ვიზამთ ეხლა? რაც მითხეს მე აქაურებმა,
დაახლოებით 30 მეტრი გრძელდება ეს გვირაბი 30 მეტრის ბოლოში არის ჩამონგრეული და შემდეგ უკვე შეუძლებელი არის გზის გაგრძელებაო. Ну, ყოველ შემთხვევაში ხედავთ რამხელა კომპლექსი და რამხელა საიდუმლოებები არის აბედატში. Როდესაც აი ეს ადგილებზე მოდიან ხოლმე, ყოველთვის ვახსენდება ის სოფელი ან ის ქალაქი, სადაც ყოფილა როდესმე და ყველას ძალიან უყვარს თავისი ეს კუთხე. Мала ჩვენი ქვეყანაც ხო ესეთი ამბებიდან იწყება, ჩვენი ქვეყანაც ხო ესეთი ისტორიებით იწყება. ეს არის ჩემი აზრით თავი, ეს არის ჩვენი ბმა, ჩვენ სამშობლოსთან. აკაურობას ეხლა ძალიან განსაკუთრებით უთხილდებიან, მაგიტომ ამბობ, თვითონ ამ სოფლის მაცხოვრებლები და თვითონ აბედათის ეკლესიის მონასტრის ვერმონაზონი мама სტეფანი არის ძალიან ჩართული აი ამ ამბებში. ეხლა თვითონ мама სტეფანეს მინდა მოვაყოლო კიდევ რა იცის აკაურობის შესახებ. мама სტეფანე 2010 წლიდან ხართ აქ აბედათში. რა დაგხვდათ მაინტერესებს და როგორ არის სოფელი ჩართული აკაურობის გაცოცხლებაში და ამ ისტორიული მემკვიდრეობის ძეგლის გადარჩენაში. მოგესალმებით ბატონო თომა, დაგლოცავთ, ღმერთმა დაგლოცო და გაგახარო ძიმე მდგომარეობაში ციხესიმაგრე, ფაქტიურად ეკალბარდებით დაფარული იყო და ბევრი შრომები ღვაწეს და მადლიერად გამოვხატავ ამ სოფლის თითოეული ცხოვრების მიმართ. გვერდი სოფლი და გვერდი რაიონები მოდიოდნენ გვერდში გვერდში რათა ეს გაგვეწმინდა გასათავებულიყო აკაურობა, რაც დღევანდელ დღეს რაც წარმოადგენს ეს ყველაფერი ამ სოფლის მოსახლეობის დამსახურება არის. აკაურობას რა სჭირდება რომ გადარჩეს? ხედავ რომ მართლაც არ არის აი კედლები სახარბელო მდგომარეობაში. ყველაზე უთავრესი არის ეს გრევა რომ შევაჩერო და ისე სჭირდება გათხრები, გამოკლება თავიდან, რაც 80-იან წლებში ჩატარდა ბატონ პარმენ ზაქარიას მეთაურობით აქ გათხრები, მაგრამ რომელიც არ დასრულებულა ბოლომდე და გასაგრძელებელი ეს არქეოლოგიური სამუშაოები და საჭიროა რესტავრაცია ამ ციხეს, მაგრამ ვერც ყოველისა არის ამ გრევის შეჩერება თარესი. მოკლედ არქეოლოგებს მე მგონი მართლაც ელოდება ძალიან საინტერესო მასალების ფონა, თუ რა თქმა უნდა ისინი აქამდე მოვლენ. თამა პირველში ძალიან დიდი მადლობა ამ არაჩვეულებრივი ადამიანის გაცნობისთვის ჩვენთვის და ჩვენი ტელემაყურებისთვის. რა თქმა უნდა.